არ მოვიდა, გესმით, არ მოვიდა. თვითონ დამპატიჟა. თვითონ მთხოვა, მოვსულიყავი, მაგრამ არ მოვიდა. ეს როგორ გავიგო? დაურეკე. და კითხე რატომ არ მოვიდა. რატომ უნდა დამერეკა? იქნებ, რომელიმე მშენებლობაზე შეყოვნდა. ბატონი ენგინი ამბობდა, რომ რაღაც პრობლემებია. Oraya takılınca belki o yüzden gelmemiştir. Al işte. გასაგებია. სერქანი და მისი საქმეები. Gelmedi. არ მოვიდა. Gelmedi. Yani არ მოვიდა. Sevgili falan. არაფერი მithოვია, მხოლოდ ვახშმობა შევთავაზე. რატომ არ უნდა მოსულიყო? Daha ne diyeyim? Ne bileyim არ ვიცი. Arasa mıydım იქნებ დაგერეკა. Ne arayacağım? რატომ უნდა დაურეკო? Bak benimle ilgili ცოტა შანსი მაინც რომ მქონოდა მოვიდოდა. თანაც უთხარი რომ მთელი საღამო დაველოდებოდი, მაგრამ არ მოვიდა. თანაც ბეჭედი უკან დამიბრუნა. Üstelik al, yüzüğü geri verdi. Ya. Eğer ხო, yüzüğü თუ ბეჭედი geri დაგიბრუნა, უკან დასახევი გზები მოუჭრია. Kim bilir yakmış demek ki. Yani değişmeyeceğimi düşünüyor. გონია არ გამოსწორდები. Salaklık არ bende. გამოსწორდება. სულელურად მოვიქეცი. ურთიერთობაზე უარს ამბობ? Yani bitti mi her şey? Vazgeçtim ყველაფერი ya. მომბეზრდა. Yeter artık. ყველაფერს დავასრულებ. Tamam, bu iş burada ყველაფერი ასე მალე არ დასრულდება. ედაზე უარს არასდროს Ne ვიტყვი. yapacaksın peki? რას გააკეთებ? Oraya gittiğimi, ვერასოდეს onu გაიგებს, რომ beklediğimi იქ hiçbir ვიყავი zaman და ველოდებოდი. Madem o თუ მხოლოდ sadece iş სამსახურზე odaklı, კონცენტრირდება, ben de sadece მეც işe ასე მოვიქცევი. Görecek. ნახავს. Zaten თანაც sözleşme de ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი. სამსახურის გარდა სხვა თემაზე ლაპარაკი აკრძალული მაქვს. imzaladım. Yanıma yaklaştırmayacağım. ახლოს არ მოვუშვებ. O yüzden მის ყველა პუნქტს sözleşmeye იდეალურად harfi შევასრულებ. harfine uyacağım. ერთადერთი Yani გამოსავალია yan yana სიახლოვისთვის. olabilmemiz için tek şansım iş. ყველაფერს გავაკეთებ, O yüzden onun yanımda რომ მასთან tutabilmek ახლოს için her ვიყო. şeyi işe çevireceğim. Her şeyi. Benden uzak ყველაფერს duracaksın გავაკეთებ, Serkan რომ Bolat. ვერ მომიახლოვდეს. Göreceksin. ნახავს. Ay siz iyi ki varsınız კარგია, ya. რომ ჩემს გვერდით ხართ. Eda. ედა. Ayfer abla აიფერი bekliyor. გელოდება. Evet, bekliyor. კი, მელოდება. Ne durumdadır acaba? საინტერესოა, როგორ მდგომარეობაშია. İstiyorsan ben de თუ გინდა შენთან ერთად წამოვალ. Ben hallederim. არა, Yardıma დაგიძახებ თუ ihtiyacın olursa დამჭირდებით. söylersin. Biz buradayız. აქ ვიქნებით. Biz niye buradayız kızlar? კარგი, Eve იქით gidelim, იყავით. soğuk hava. Özür dilerim. მაპატიე. Mektup წერილი არ უნდა დამეწერა. Özür dileyecek olan პატიებას ნუ მთხოვ. Sakın შენ kendini არაფერ შუაში ხარ. Özür dilemesi ერთადერთი gereken kişi ადამიანი, benim. ვინც პატიებას უნდა გთხოვდეს, ყველამ ვიცით ვინ არის. Saatlerdir kendime gelmeye საათებია çalışıyorum. ვცდილობ გონს მოვიდე. შურს ვიძიებ. Sürüm ყველაფერს გავაკეთებ, რომ პასუხი აგოს ალფთექინ ბოლათმა. დაისჯება. Çekecek. Ben gerekeni ყველაფერი ვუთხარი. Bir de benden duysun. კიდევ ერთხელ მოისმენს. Ya o Aydan? აიდანი, Ha? O Serkan. სერქანი, Yazdım ya ხომ sana დაგიწერე, onu, რომ okuldan არაფერი haberi არ იცოდნენ. Tamam. გასაგებია. Onların bir არაფერ suçu yok, შუაში onları არიან. suçlamıyorum. Ama seni მაგრამ yeterince საკმარისად არ dövemediler გატკინეს mi ya? გული. Ha? O სერქანმა იმის ნაცვლად, რომ სიმართლე მოეყოლა, მიგატოვა. terk etti. O Aydan აიდანი, evden სახლიდან გამოიყვანე და მისი მძღოლი იყავი. რაზე ფიქრობდნენ? Neredeydi, nerede? Akılları neredeydi? Aydan Hanım ქალბატონი söylemeye აიდანი çalışmış. ცდილობდა მოეყოლა. Hatta Serkan da სერქანიც, söylemeye მაგრამ არ çalışmış. ვუსმენდი. Ben dinlememişim. ასე ამბობენ. Öyle diyor. Eda, ედა, bak bu iş ასე böyle არ გამოვა. olmaz. Bu ეს ხალხი ოდნავადაც არ შეეფერება ჩვენს ცხოვრებას. Bundan sonra hiç არ მინდა რომ მათთან რამე გაკავშირებდეს. Hiçbir არც პირადი ურთიერთობები და არც სამუშაო, გასაგებია? Ne özel, გასაგებია? ne de iş. Efe gidiyor zaten ეფე მალე birkaç მოდის და güne. ყველაფერს მოვაკვარებ. Gerisini de ben hallederim merak etme. Canım. საყვარელო, Seni ვინც üzmeyi გაბრაზებს, göze alan hiç არავინ kimse გიმსახურებს. seni hak ჯობს etmez. შენ ირგვლივ. Bundan sonra ის ხალხი იყოს, hep ვინც seni mutlu eden გაბედნიერებს. insanlar olsun hayatında. Söz mü? მპირდები? Söz mü? მპირდები? Söz. გპირდები? მპირდები? გპირდები? ჩემო ლამაზო. Güzelim benim. Yok edelim ეს გავანადგუროთ. Ne yaparsan yap. რაც გინდა ის უქენი. akşamlar. საღამო მშვიდობისა. Evet. დიახ, Şirkete ოფისში geldim. ვარ. Burada halletmem ცოტა gereken საქმე birkaç მქონდა iş var. დარჩენილი და ვასრულებ. Uçak გნებავთ, biletinizi almamı თვითმფრინავის ister misiniz? ბილეთები ავიღო. კარგი. Peki. Tabii ki. რა თქმა უნდა. Yalnız bu მაგრამ arada რაღაც უნდა size bir şey გითხრათ. söyleyeceğim. ედას ცოტა დრო დაჭირდება სანამ შეგეჩვევათ, ამიტომ დრო მიეცით. O yüzden sizden ricam lütfen siz de ona zaman tanıyın. Merak etmeyin. არ ინერვიულოთ, გეგმა მაქვს. ყველაფერი დალაგდება. Aranız düzelecek, ამის her şey მჯერა. yoluna girecek. Ben inanıyorum. კიდევ ერთხელ ვცდი ფირითის აქციების ყიდვას. Bu arada ben Ferit'in hisselerini almayı tekrar deneyeceğim. Tamam. კარგი, შეხვედრამდე. Görüşürüz. Ne oluyor Rize? რა ხდება? არ ვიცი. Hello? ალო? Hello. ალო? Hello. ალო? No, I wasn't sleeping. არა, It's არ fine. მძინავს. Yeah? დიახ. Great news. შესანიშნავი ამბავია. Okay, I'll check my mail. ფოსტა შევამოწმებ. Okay. კარგი. I will reply as soon რაც as შეიძლება possible. მალე გიპასუხებთ. Okay, thank you. მადლობა. No, it's არა, fine არა, then. პრობლემა არა. ბედნიერი Thank დღე. you. Have a good day. It's not fine, Pırıl. It's not კარგი fine. რა არ არის, პერილ, საშინელებაა. რა ხდება? რა ხდება? Kim bu saatte? ასე დროს ვინ რეკავს? Dur. მოიცადე. Golf Resort projesi სასტუმროს vardı პროექტი ya. გახსოვს? Onun კი. içindeki otelin უნდათ რომ mutfağını სამზარეულოს პროექტი ავიღოთ. istiyorlarmış. მსოფლიოში ცნობილი შეფი ჩამოდის, პირობები გამოგვიგზავნეს. Bir sürü talep yollamışlar bize. İyi de hayatım. კარგი. Yani bu საყვარელო, მაგრამ ისეთი ამბავი არაა, ასე გვიან რომ ეთქვათ. რომელი საათია საერთოდ? Gecenin kaçı olmuş? Kaçı? Oho! Engin adamlar ამერიკიდან რეკავენ, ამ დროს მუშაობენ, რა უნდა ქნან? Ayrıca bir şey diyeceğim. თანაც ამდენი საქმე გვაქვს და Hala მშვიდად uyumuz olacak გვძინავს. iş değil, ben sana söyleyeyim. Ya aşkım çok საყვარელო, ძალიან ამეტებ. მოვაგვარებთ. Hallolur bir şekilde boş ver. დაიძინე. Abartmıyorum diyorum. ენგინ, ადამიანი Adam გზაშია. yoldaymış, geliyormuş მსოფლიოში diyorum, dünyaca ცნობილია. ünlü diyorum. ნახე. Listeyi görmen lazım. ნახე სია რა სჭირდებათ. Çok güzelsin. ძალიან ლამაზი ხარ. Bu arada annem დედაჩემს შენი გაცნობა უნდა. Ki? ვის? Annem annem. დედას შენი გაცნობა უნდა. Anne, დედას? anne niye ben tanışmak რატომ უნდა დედა შენს ჩემი გაცნობა? Annen, დედა შენს? annem bizi nereden საიდან biliyor? იცის ჩვენს შესახებ? Söylemiştim, unutmuşum sana. მე მოვყევი, მაგრამ თქმა დამავიწყდა. და გავიწყდა. როცა მოვიცლით, შეგვხვდება. რას იზამს? ყველაფერი გადაწყვიტა ენგინ? რა უნდა გავაკეთოთ? Ya aşkım işte დავსხდები და ყავას დავლებთ. kahve içersin. თქვენ ერთმანეთს გაიცნობთ, სულ ესაა. Bir şey etmiş oluruz işte. Bir şekilde. სულ ესაა? Ben hazır değilim. მზად ar ვარ. Hazır olunca ben მზად sana რომ ვიქნები söylerim o zaman, გეტყვი, tamam mı? კარგი? Benim şu an mailim var. მნიშვნელოვანი Önemli, ben შეტყობინება mailime მივიღე. bakacağım. Aşkım sen შენ uyu şimdi, დაიძინე zaten თითქოს არც uyanmadın არაფერი da. გითქვამს. Ben sana söyleyeceğim, როცა მზად tamam mı? ვიქნები, გეტყვი. ნერვიულობ? შენი პირველი დღეა ენგინთან მუშაობის. არა. რამდენი უფროსი მყავდა უკვე, ამჯერად ყველაფერი ვიცი. Ama bu sefer kararlıyım. Taktım. Buradayım. Kararlısın yani. გადაწყვიტე, არტ ლაიფში დარჩე. შესანიშნავია. Sadece bir sorun var. მაგრამ ერთი პრობლემაა. ერდემ. ერდემი. Bence მგონი Engin Bey ბატონმა beni ენგინმა Erdem'i gıcık etmek იმიტომ için ამიყვანა, რომ ერდემის გაშვებას აპირებს. Becerebilir miyim bilmiyorum. არ ვიცი. Sanmıyorum. არ ვიცი. Çünkü Erdem ერდენი hiçbir არაფერს iş yapmıyor. აკეთებს. Gerçekten hiçbir iş ნამდვილად yapmıyor. არაფერს Yani sen აკეთებს. onun bir tane işini რამეში თუ halletsen sana დაეხმარები hayran ენგინს, olur kızım. შენი თანხმდოვანებული Hallederiz იქნება. değil mi? Halledersin კარგი, ya. მშვენიერია. Ben şey საყვარელო მე წავალ. Günaydın. დილა მშვიდობისა. Günaydın. დილა მშვიდობისა. Golf Resort'ta გოლფის კომპლექსზე შეხვედრა გვაქვს დასაგეგმი. შეგიძლია ჩემ კაბინეტში მოხვიდე. Gelirim. შემიძლია. Ne güzel. Gelirsin. ნამდვილად მოხვალ. Gelirim dersen თუ ვთქვი რომ მოვალ, gelirim ben. ნამდვილად მოვალ. Güzel. კარგი. O zaman odamda მაშინ კაბინეტში დაგელოდები. Bekler misin? რა მელოდები? Emin misin? ნამდვილად? Yoksa bir თუ işini საქმეები çıkar gider misin? გამოგიჩნდება და წახვალ. Beklerim თუ ვამბობ რომ დაგელოდები, აუცილებლად დაგელოდები. İş mi konuşuyoruz ისევ şu an biz? სამსახურზე ვლაპარაკობთ? İş konuşuyoruz, golf დიახ, გოლფის კომპლექსზე ვსაუბრობთ. Merak etme. არ ინერვიულო, ხელშეკრულების ყველა Sözleşmedeki პუნქტს tüm შევასრულებ. maddelere uyacağım. Hiç uğraşma. რა თქმა უნდა. Sen değişmezsin შენ არ Serkan შეიცვლები Bolat. სერქან ბოლად. Göreceksin. ვნახავთ. Görmeyeceğim aslında ვერაფერს ya. ვნახავ. Çünkü იმიტომ zamanım რომ yok. დრო არ მაქვს. Efe gittikten მას sonra შემდეგ ben de რაც ეფე წავა, მეც აუცილებლად წავალ. Günaydın Serkan. დილამშვიდობისა სერქან. İyi misin canım? კარგად ხარ? Yok bir şey. კი, კარგად ვარ. Alexander Şef შეფ geliyor. ალექსანდრე მოდის. Bu kim ya? ეს ვინაა? Leyla. ლეილა. Golf resort. ყველაფერი მომიტანე, რაც გოლფის კომპლექსს ეხება და ყველა მოვიდეს, ვინც ამ პროექტზე მუშაობდა. Çalışıyorsa herkes benim odama gelsin. კარგი. Ben sabaha kadar çalıştım. დილიდან Bu adamın საქმეში ვარ. birazcık ამ კაცს უამრავი მოთხოვნა აქვს. Planı uyduramıyorum. Tamam Pırıl sakin პერილ ol. დამშვიდდი. İki günümüz var, ორ დღეში hallederiz. ყველაფერს მოვაგვარებთ. ენგინ კაბინეტში დარჩი. İki gün. ორი დღე. Konuşmamız lazım. უნდა ვისაუბროთ. Şef შეფი ალექსანდრე ვინაა? Şef Alexander. შეფ ალექსანდრეს აქვს ოთხი ვარსკვლავი. Böyle yani საოცრად yaptığı her ამზადებს. yemek bir ekol oluyor. მისი სახელის ხსენებაზეც ნერწყვი მადგება. İsmini duyduğunda böyle iştahın kabarıyor yemekler. Ay onun çalışacağı შენც mutfağı ასე ხარ? Değil mi? Sana da oldu. მის სამზარეულოს ვამზადებთ, სადაც შედევრებს შექმნის. Efe'nin ეფემ haberi var mı? იცის? Yani duydum კი, ama მაგრამ pek şey ყურადღება yapmadı. არ მიუქცევია. Yani ben ცუდ gideceğim განწყობაზეა. onun odaya birazcık. Öyle. Tamam. კარგი. Bak Eda ile bir işim მხოლოდ kalmıştı, ერთი şimdi საერთო odaya. მქონდა εδასთან დარჩენილი. Gidiyorum mu? მიდის? Kesin mi? Gidiyor. კი, ასე თქვა. Yani Efe gidince წავა, odaya როცა ეფე ne zaman წავა. gidiyor Efe? როდის მიდის? არ ვიცი, ან დღეს ან ხვალ. Yarın mı gidiyor bugün დღეს mü თუ ხვალ? არ ვიცი, წავიდე და ვკითხო. Ne zaman gidiyorsun diye. რა თქმა უნდა, წადი და გაიგე. თუ წავალ ყვავილების მაღაზიაშიც ვერ მივაკითხავ და ვერ დაველაპარაკები, იმიტომ რომ ჩემი ნახვა არ უნდა. Benimle konuşmak istemiyor, beni görmek istemiyor. İyi, abi, კარგი, tamam, კარგი ძმაო, დამშვიდდი, ყველაფერი გავიგე. Sonuçta ayrılalım demiş sana. Eğer bugün son თუ ეს მისი ბოლო სამუშაო დღეა, მინდა მთელი დღე მასთან გავატარო. ამიტომ ყველაფერი უნდა ვიღონოთ, ყველაფერი განიხილება, რამე მოიფიქრე ენგინ. Bir şey gerek. რამე მოიფიქრე ენგინ, რა მოვიფიქრო ღმერთო? Allah'ım sen bana დამეხმარე ღმერთო. Boş dosya niye koyarlar ცარიელი buraya ya? საბუთები აქ რატომ უნდა შეინახო? Bunu mu arıyorsun? ამას ეძებ? მოდი აქ. Ortak noktada buluşacağız. ერთი და იმავე ადგილას შევხვდეთ. ორი ნაბიჯი გადავდგათ. Ver şunu bana. მომეცი. ბატონმა ენგინმა მთხოვა. ღმერთო. ძალიან სამწუხაროა რომ ვერ მიუტან. Çünkü sen götüremeyeceğim bunları. Erdem. ერდენ, ver şunu. მომეცი. Bak tatlı çocuk. არ ღირს ჩემთან ომი. Benimle uğraşmak იმიტომ რომ istemezsin. ყველა გზას ჩაგიკეტავ. Yolunu keserim. Senden hızlıyım. ხომ იცი, Senden შენზე gencim, სწრაფი, ახალგაზრდა და შრომის მოყვარე ვარ. Çok korktum. ძალიან მეშინია. İnanılmaz korktum şu an. Engin Bey'in ბატონი ენგინის გრაფიკი მაჩვენე, მჭირდება. დიდი სიამოვნებით. Bu ne bu? ეს რა Yine არის? 12'de yemek yazıyor. Bu mu? აქ მხოლოდ ის წერია, რომ 12 საათზე ლანჩი აქვს. დანარჩენი აქ არის. Hadi bakalım. ვნახოთ თავს როგორ გაართმევ. Benden hızlı. შენ ალბათ უფრო სწრაფი ხარ, პატარაც იყო, მაგრამ Ama benim ჩემ გვერდით მხოლოდ ხილის შეგროვება შეგიძლია. Sen bana ციყვი დამიძახე? კი? პატარა ციყვი. Küçüme. იდიოტო. Benim sinirimi ნუ bozma. მაბრაზებ. Deli mi ne? ახლავე მომეცი Ver şunları და gideceğim წავალ. ben. Bundan sonra თუ არა და მილოს წყევლად აგატყდება თავს. მომეცი. Ver şunu. 50 ლირას მოგცემ და 50 lira მომეცი. Ne çikolatamı alıyorum. ქრთამს მაძლევ? 5 lira bile fazla sana. 5 ლირაც ბევრია შენთვის, გაიწიე. Ben onu bulmam. გონია ვერ ვნახავ? Giderim arşive her წავალ şeyi და ყველაფერს არქივში вipოვი. სამწუხაროა, ძალიან სამწუხარო. Önce sana bazı dosyalar vereyim. Sen onlar üzerinden bir çalış. Ona göre bir rapor çıkar. საბუთებს მოგცემ და იმუშავე, შემდეგი დასკვნა დაწერე. ბატონი სერქანი გელოდებათ. Tamam. კარგი. Hadi sen git მიდი, toplantıya. შეხვედრაზე შედი. მე სასწრაფო საქმეები მაქვს, ყველაფერი უნდა მოვასწრო. Umarım İtalya'da იმედია her şey იტალიაში ყველაფერი დალაგდება. Girecek merak etme. დალაგდება, არ ინერვიულო. Hepsini halledeceğim. Ama buradaki მაგრამ აქაური müşterilerimizi de sen კლიენტები შენ უნდა ჩაიბარო. Efe. ეფე. Ben burada არა kalmayı მგონია აქ düşünmüyorum. დავრჩე. İş arayacağım. ახალ სამსახურს ვეძებ. Hoppala. რას ამბობ? დარჩენა ხომ გინდოდა? Yani Serkan'la ძალიან aynı yerde არალოგიკურია აქ. çok mantıksız სერქანთან geliyor artık მუშაობა. არ ღირს. bana. Gerek yok yani. Peki okul კარგი, მაგრამ უნივერსიტეტის გადასახადი? Halledeceğim. მოვაგვარებ. Her zaman გამოსავალს ყოველთვის Yine bulurum პოულობდი. Eminim bulursun. მჯერა რომ იპოვი. Eda bak benim bir fikrim ერთი იდეა მაქვს. რაც ორივესთვის მისაღები უნდა იყოს. Hem sana hem de bana çok yarayacak bir şey. Sen bir შეხვედრაზე შედი და მერე განვიხილოთ, კარგი? Tamam. კარგი, Konuşalım. განვიხილოთ. კარგი. Evet. İki gün ორ დღეში içerisinde ისე უნდა bizim მოვაწყოთ otelin სამზარეულო, mutfağının şefi როგორც ბატონ αλექსანდრეს სურს. ძალიან მომთხოვნი ადამიანია. ისეთი სამზარეულო უნდა, როგორიც ამერიკაში აქვს, რომ თვალდახუჭულმა იმუშაოს. ამერიკული სამზარეულოს ნახაზი აქ არის, ზომები და პარამეტრებიც. Dosyalarınızda var zaten. Serkan sen beni dinliyor სერქან, საერთოდ მისმენ? musun? Serkan. სერქან. Serkan. სერქან. Evet, დიახ. Amerika'dan çizimleri gönderecek. პროექტი ვაჩვენე ალექსანდრეს, მოეწონა და შეგვიძლია გავაგრძელოთ. Devam edebilirsin. რატომ გაჩუმდი? გააგრძელე. Niye sustun გისმენთ. anlamadım. Devam et, dinliyorum. İki gün მგონია, içerisinde რომ halledebilmemiz pek mümkün ყველაფრის მოსწრება ორ დღეში შეუძლებელია, მაგრამ უნდა მოვახერხოთ. ამიტომ დახმარება გვჭირდება. Yardım almamız gerekecek. Yardım. დახმარება? დიახ. კარგი. Ferit. ფერით, შენ გამოცდილი ხარ ამ საკითხში. დაგვეხმარები? Der misin bize? რა თქმა უნდა, თქვენ ნახაზები მოაგვარეთ, დანარჩენს მე მივხედავ. შესანიშნავია. მაგრამ ადგილზეც უნდა მიხვიდეთ, მე ვერ შევძლებ შენთან ერთად წამოსვლას, ამიტომ ედა გამოყვება. პეიზაჟებს უნდა გადახედოს. Seninle gelmesi ყველაფერი რიგზეა თუ არა. Peyzajı bir kontrol etmesi gerekiyor, her şey yolunda mı diye. Tamam. კარგი. Harika. შესანიშნავია. მაშინ პერილ ჯობს შენ ჯგუფი წაიყვანო და საქმეს მიხედოთ. Önden siz gidersiniz, bir kontrol edersiniz her şey yolunda mı? Tamam mı? Tamamdır inşallah კარგი, yetiştiririz. შეიძლება Kolay gelsin მოვასწროთ. herkese. ბედნიერი სამუშაო დღე. მადლობა. Benim gelmeme არ gerek ღირს yok. ჩემი წამოსვლა. Neden? რატომ? Çünkü benim პეიზაჟებს peyzaj უკვე işim მოვრჩი. bitti. İdil Hanım'la da კლიენტებსაც ვანახე Müşteri და çok კმაყოფილები beğenmiş. არიან. Gelmene gerek yok. მითხრეს, რომ შემიძლია არც მივიდე. Tam da daha yeni sahibi. კი, მაგრამ ხატვა ახლა დაიწყე. Dediğim gibi. როგორც გითხარი, უკვე ველაპარაკე დამკვეთებს. Bitti. და ყველაფერი დასრულდა. დასრულდა? დასრულდა. Ben როგორ დამავიწყდა? Unuttum bu sen de çıkamazsın. შენც არ შეგიძლია ოფისიდან გასვლა. Mümkün değil sen senin burada გახსოვს მუშაობა დავიწყეთ იმაზე, რა ერქვა? აღარ მახსოვს. Şey işi hani önceliğimiz olsun dediğimiz iş bir iş vardı sen. Evet. კი, როგორ იყო? Neydi? ხიდი? Köprü. Köprü tabii. კი, ხიდი მართალია. Köprü işi. მართლა. Haklısın. Ne ya sen şimdi არ წამო ხო gerçekten გოლფის კომპლექსში? Golf Resort. არა, თქვენ მოაგვარეთ. Siz halledersiniz. Biz hallederiz. ჩვენ მოვაგვარებთ? კი. Ya sen bize güveniyorsun. ყველაფერს ჩვენ მოგვანდობ? Biz გვენდობი? hallederiz diyorsun. არ ინერვიულებ? Gözün arkada kalmayacak. Engin şu an ენგინ, ახლა ჩემთვის მნიშვნელოვანი ედაა. Müthiş ya. შესანიშნავია. მართლაც შენ საოცარი ხარ, ხომ გითხარი ამ წუთას ედაა მნიშვნელოვანი. გასაგებია, ძალიან შეიცვალე და მოგწონს მეგობარო. Sıkıntı yok. ბატონო ალფთექინ. ბატონო ალფთექინ. სადაა? ქალბატონო აიფერ. სადაა? სადაა ბატონი ალფთექინი? ბატონ ალფთექინზე არაფერი თქვათ. რატომ? ამ ყველაფრის შემდეგ სახლიდან წავიდა. Evi terk etti. რა მოხდა? Ne oldu? რატომ? Aydan'ın ქალბატონი აიდანი. რა მოხდა? ქალბატონი აიდანი გაშეშდა. გაშეშდა? გაშეშდა. böyle kaldı. ღმერთო ჩემო. არ ინძრევა, იქნებ შეხედოთ. კარგი, შევხედავ. Ya bakayım. წამოდი. Gerek აი ასეა. არ ინძრევა. kaldı işte. Ne oldu ya Seyfi Bey? რა მოხდა ბატონო სეიფი? Çağırsaydınız. იქნებ ექიმს დავურეკოთ. უკვე დავურეკეთ, გვითხრა რომ მალე მოვიდოდა გონც, მაგრამ არაფერი იცვლება, გაუნძრევლად ზის. İnme falan mı indi? Ne oldu იქნებ acaba? ცუდად არის. რა დაემართა? როგორ იქნება ცუდად? მეს როგორ მოხდებოდა? Seyfi Bey ბატონო sizin სეიფერ, aileye iner საიდან yine. უნდა ვიცოდე? Başka nereye inecek? ასეც ხდება. Neyse ne bileyim ben inme nasıl oluyor da. Aydan Hanım. ქალბატონო აიდან, ასეთები უბრალოდ არ ხდება. Durduk yere olmadı. მართალია, ხომ ამბობდა, რომ ბატონი ალფთექინი ღალატობს. საკუთარი თვალებით ნახა ყველაფერი და თითქოს მასში ცხოველმა გაიღვიძა. Gözüyle görünce de böyle içinden bir canavar çıktı, saldırdı. O elindekiler ne ya? ხელში რა აქვს? Korkma, korkma. არ შეგეშინდეთ. თავიდან მეგონა, რომ გოგონას თავს მოაცლიდა, მაგრამ ხელში თმები აქვს. Seyfi Bey. ბატონო სეიფი, ჩემი აზრით, გაცივდა. Bu üşütme gibi ya. Ama üşüten თქვენი აზრით, გაცივებული ადამიანი ასე გამოიყურება? Hatırlatma არა. diyorsunuz. ფიქრობთ, თავში აქვს პრობლემა? Yani hep öyle bir სიგიჟისკენ potansiyeli ქონდა vardı. მიდრეკილება. Yalan mı? შენც კარგად იცი. Alptekin როგორ შეეძლო ასეთი შესანიშნავი ქალის ღალატი? Kadın nasıl aldattı ya? Yani ყოჩაღ. vallahi bir şey söyleyeyim კარგად mi? Az bile მოქცეულა. yapmış Aydan Hanım. თმები Helal წააცალა. olsun be. ყოჩაღ. Vallahi bravo. ასე მოუხდება. Böyle saçını başını yolmuş. სიმართლე გითხრათ, აქ იმისთვის მოვედი, რომ თავი წავაცალო ბატონ ალფთექინს, მაგრამ სახლში არ დამხვდა. Yapamadık. მგონი გონს მოდის. Çözülüyor, çözülüyor. მგონი გონს მოდის. კიდევ ცოტაც იჩხუბეთ ბატონ αλფთექინზე. Alptekin Bey'e söyle. გავლანძღავ ბატონ ალფთექინს. Ne yapalım? Bir მოდი ჯობს ჩაი ან რამე მოვამზადოთ. ან ჯერ ხელი გავუხსნათ. Şu saçlardan bir... Aydan biz bir rahat. Hadi Aydan Hanımcığım. მიდი, გახსენი. İyisin, iyisin. გახსენი? Gerçekten ედა, ayrılacak mısın? მართლა მიდიხარ? Evet. დიახ. Seni burada ანუ tutan აქ bir şey yok. არაფერი გაკავებს? Var mı? უნდა მაკავებდეს? Yani თუ sen ამბობ yok რომ არა, diyorsan. მაშინ არა. Yok o zaman. Evet ne აქ istiyorsun? რისთვის მოხვედი? Neden yanıma იმედია geldin? სამსახურის საქმეა, იმიტომ რომ ხელშეკრულების 22 პუნქტის მიხედვით. maddesine göre Merak etme. არ ინერვიულო. Aramızda bir metre ჩვენ var. შორის არის Yani დისტანცია. sözleşmeye uyuyorum. არაფერს ვარღვევ? Şaka yapıyorsun. ეს სანტიმეტრია? რას აკეთებ? მართლა არ მესმის. შენი თავის არ გჯერა? Kendime güvenmiyorum. ჩემი თავის მჯერა? შენ ატარებ Bir სანტიმეტრს. süreyi taşıyan sensin. Ben sana შენ არ güvenmiyorum გენდობი სერქან. Biraz daha git. ცოტა კიდევ გაიწიე. სულ ესაა? Tamam şimdi oldu. Şimdi კი, güvende სულ misin? ესაა. ახლა უსაფრთხოდ ხარ? Oldukça. სრულებით. Peki. კარგია. Neyse. თუ მიდიხარ, მაშინ Eğer ayrılacaksan ერთად o zaman უნდა გავიაროთ tüm ყველა შენი tasarımların პროექტი. üzerinden geçmemiz lazım birlikte. Olur. კარგი, გავიაროთ. კარგი მშვენიერია. მაშინ ჩემ კაბინეტში წავიდეთ. Hayır. Önce არა, patronla ჯერ ჩემი görüşmem უფროსი უნდა ვნახო. კარგი. სერქან, შეგვიძლია ვისაუბროთ. Ne oldu? რა მოხდა? İnci Gülüşlü Kadınlar ჩვენმა ახალმა kampanyası çok ფონდმა ses დიდი getirmiş. გამოხმაურება Dernek გამოიწვია. kampanyanın კომპანიას yüzünü უნდა რომ შენ istiyor. და ედა ფონდის სახე გახდეთ. არა. ასეც ვიფიქრე. Selin. სელინ, Efendim? რა მოხდა? Bana fikrimi ჩემი აზრი არ გიკითხავს. Konuşma yapmayı სიტყვით bile გამოსვლას zor წნელად yapıyorum, დათანხმდი, ამიტომ. Sen benim adıma ჩემ karar ნაცვლად mı გადაწყვიტე? Hayatıma burnunu soktuğun ის არ გეყო რომ სხვის ცხოვრებაში ყოფ ცხვირს. Serkan'ın hayatına ახლა სერქანის ნაცვლადაც იღებ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ჩემ ნაცვლად ვერ გადაწყვეტ. კარგი, გინდა კომპანიის სახე გახდე. Evet istiyorum ara. დიახ, მინდა. Ara hata yaptım. დარეკე, უთხარი რომ შეცდომა დავუშვი და ჩემ მაგივრად მიიღე გადაწყვეტილება. ბოდიში მოუხადე Durumu ან რამე kurtarmak ტყუილი მოიფიქრე, რომ სიტუაცია უცებ გამოასწორო. ხელშეკრულება აქ არის. ფოტოსესია დღეს არის დაგეგმილი. ფოტოგრაფს ვიპოვი და გადაღების დროს და ადგილს შეგატყობინებ. ვიდეო გადაღებაც იქნება. Fotoğraf çekimi. რა ფოტოსესია ედა? რას აკეთებ? რას აკეთებ? Ne emek verdim. რა ძალის ხმევა ჩავდე? რამდენი რამ გავაკეთე? მეგონა, არასოდეს მიღალატებდა. მაგრამ ეს რა ხდება? ქალბატონო აიდა, ნუ ინერვიულებთ. კუნთები არ გაგიშეშდეთ ისევ. მოვრჩეთ ამაზე ფიქრს. ვანანებ საერთოდ რომ გაჩნდა ამ ქვეყანაზე. ყველაფერს მოვაგროვებ, რაც მას აქვს, მაგრამ რა აქვს მხოლოდ 2 გრამი ტვინი. უცებ გავანადგურებ. ცარიელი ჩემოდანივით დავტოვებ. გავანადგურებ. Neyse o. Vallahi bakın მომისმინეთ, ძლივს მოგიყვანეთ გრძნობაზე. მე შინია იგივე არ დაგემართოთ. Ayfer Hanım kusura ქალბატონო აიფერ, ძალიან გთხოვთ მაპატიეთ. არა, ბოდიში რა საჭიროა? ცუდ მდგომარეობაში იყავით და დაგეხმარეთ, სულ εσაა. Yardım ettim, sorun yok. Ama შენ და შენმა შვილმა სიმართლე დაუმალეთ ედას. ამას ვერ გაპატიებთ. მაგრამ ბატონი ალფთექინი არც კი გადამეყაროს გზაზე. Alptekin deyip durmayın. ნუ ახსენებთ მის სახელს, ხო ვთქვი, რომ ქალი ცუდადაა. İsmi lazım değil. არ მჭირდება მისი სახელი. რა გავაკეთო, საერთოდ აღარ დაგვირეკოთ. არც მოგვიკითხოთ. ყველა კონტაქტს ვწყვეტ ბოლათებთან. ედა სამსახურიდან წამოვიდა. უფრო სწორედ წამოვა. აღარ დაგვირეკოთ. აღარ მოგვიკითხოთ. აღარ გვჭირდებით. ერთი წუთით. ასე არ შეიძლება ქალბატონო აიფერ. თუ სამსახურიდან წავალ, როგორ შერიგდებიან? არ ვიცი, ირგვლივ ამდენი პრობლემაა და ის კი მოდის და პრობლემებს გვიმატებს. Yani seviyorum bu yıldızları. მიყვარს ილდიზები. როგორ შევარიგოთ ედა და სერქანი? თქვა რომ ჩვენი დანახვა არ უნდათ. ვერ გვიტანენ. როგორ მივაკითხო სახლში? კარგი ამბავი ისაა, რომ ფონდიდან darეკეს. ქალბატონი ედა დათანხმდა ფოტოსესიაზე, ბატონი სერქანი კი არა. Orada da bir araya gelemiyorlar. მაგრამ ასე არ გამოვა. უნდა მივიდეთ და ყველაფერი მოვაგვაროთ. რაიმე მიზეზი უნდა ვიპოვოთ, რომ ერთად მოვიდნენ. Nasıl bir bahane? რა მიზეზი? Şu seyirmen bir geçsin bir. მოიცადე, რამეს მოვიფიქრებ. Bir şey yap, bir surat dur. გთხოვ, რამე გააკეთე. წყალი მომეცი. Dur ben bulacağım. არა, არა. მოიცადე. Efe sen ეფე გაგიჟდი? çıldırdın mı? Ya ben tek başıma როგორ senin შევძლებ მარტო ვიმუშაო შენ კლიენტებთან? შეძლებ. შეუძლებელი არაფერია. რადგან კომპანიიდან მიდიხარ და სამსახურიც გჭირდება, იქნებ ცადო. ძალიან გთხოვ, გუნდს მოგიძებნი და დაგეხმარები. Bak ben sana ekip kuracağım. გთხოვ. Yardım edeceğim lütfen hadi. Kimmiş bu კლიენტი müşteri? ვინ არის? Benim ადამიანი, რომელსაც დიდი ხანია ვიცნობ და ძალიან მიყვარს და ვენდობი. Bak seni bir kere severse bir daha asla ერთხელ თუ შეგიყვარებს, არასდროს არ დაგივიწყებს. ძალიან გთხოვ, İyi ცადე. tanışalım en azından. კარგი, გავიცნობ მაინც. მშვენიერია. მაგრამ არ ვიცი, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. სად ყოფილხარ? დიდი ხანია გეძებ, როგორ ხარ? Hoş geldin. მადლობა. რისთვის მოხვედი? სერქანმა დამირეკა, მითხრა რომ სასწრაფოდ უნდა ჩემთან შეხვედრა. მოვედი და ლეილას ესაუბრებოდა, ამიტომ გადავწყვიტე ჯერ შენთან მოსულიყავი.